მე ვარის კაცი. რომელი? მე. აა. რომელი? ჟივით რო დადის. კარებებზე რო აფხაჭუნებს. ჩილეს და გარბის მე. ჯერა ხა? ორა. ისე ხوار ხარ ზასრობე კავენე გარბია. ეგ ბევრია ხო ეგეთი ჩემ თავზე ვერ არა. თუმცა იყო ბავშვობაში ეგ პერიოდი. კიდე რაღაცი რო ეთხოვდნენო და ვარყა. ეთხობა. ეთხობა გამწარდა ეს. მეზობელს ეთხოვდი რა. ეთხოვა დენი გადმოიყვა. ესეც ეს. ეარ მეტერე მივედი ერთხელთან რატო იცი? პატარა ხო ვიყავი, პრინციპში არც კი გავიზარდე მეტად, მაგრამ დაბალზე იყო ეს არის ესერეკი რა და მეოცებოდი როცი ხელი მივედი და ეგ იყო დენი გადმოიყვა.